მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ ეთერშია რადიო დუეტი თაკოსთან ერთად და ჩვენი წინა საახალწლო გადაცემა არის 2021. სურს წარმოგიდგინოთ დღეს ჩვენი გადაცემის საწყის მე აღვნიშნე რომ ჩვენი გადაცემა ეძღვნება 90-იან წლებს, კი ბატონო, და ახლა სურს წარმოგიდგინოთ 90-იან წლებში ძალიან პოპულარული ჯგუფი ფლეშის ორი წევრი იმყოფება მხოლოდ მხოლოდ დღეს ჩვენთან მესამე წევრი მოვიკითხოთ ჩვენი ეთერის მეშვეობით მივესალმები ბადრის და აჩიკოს. მოგესალმები, დიდი მადლობა ჩვენთან მობრძანებისთვის და სიმღერა, რომელიც ყველაზე გამორჩეულად უყვარდათ თქვენს გულშემატკივრებს. მე კიდევ რატომ წახვედი? რატომ წახვედი ხო ბათუმშიო? და როგორ ისტორია ამ სიმღერას? და ბაკურიანი უყვარდათ კიდე მაგრამ. ხო, და ბაკურიანი კი. ისტორია ტექნიკურად ესეთი იყო, რომ ბათუმში ტარდებოდა ფესტივალი. ბათუმის ტრუბადურები, ეგ არის 1996-97 წლები. ესეკი შემსრულებელს ჯგუფს თუ მომღერალს უნდა შეესრულებინა ახალი სიმღერა ბათუმზე და ძველი სიმღერა ახალი ინტერპრეტაციით. აი ამ ფესტივალის მზადებისას დაიბადა ეს შემდეგ ბათუმში. საკმაოდ ახალი გამოდგა მაშინ დელი მუსიკალური სიმღერა სამყაროსთვის ხო ჩვენთან საქართველოსთვის კი და დღემდე უყვარს სტილი არის ხო არ არის ახალი რომ იყვიან მაგრამ საქართველო ქართული ენისთვის იყო და ქართული თქვა რეპერტუარისთვისაც უცხო და ესეთი ორიგინალური საინტერესო ხიარული რაც თავარია ალბათ აჩიკო ახლედიანიც უნდა ახსენოთ ვინც გადაიღო ვიდეო როლი თავისი სახსრებით აქტიურად აი აჩიკო იყო პროდიუსერი ჩვენი პირველი, იმიტომ რომ მაგან ჩაგვაწერინა ეს სიმღერა თავის სახსრებით და მაგან გადაიღო. ფაქტიურად აი აჩიკომ შექმნა მაშინდელი ფლეში რა. და მე რეკა ბაკურიანი ხო მაქსიმალში. მე ბაკურიანი მე. დაბადების დღეზე ქონდა საკუთარი. ჩირივასი ჩურჩხილა 2000 წელს. წელზე კი 2000 წელს. მე ქალი ხარ ქალი და შეიძლებოდა ბევრი კიდე რაღაცების გაკეთება. ჩვენ თვლით რომ არის კიდე ისეთ სიმღერები რომელმაც აი ვერა და ვერ ასე იგი ნახეს ეთერი ვერი ხილეს წესი რა თუმცა აპირებ ეხლა მაინტერესებს ეხლა რა ხდება ჯგუფში ისევ სამნი ხართ და 2000 წელს ვაპირებს რომ გავაგრძელოთ ძალიან გვინდა ყოველ შემთხვევაში აი ძალიან გვინდა მართლა რა და ნახოთ თუ შეგვეწყობს ხელი აი რაღაცეები დრო აი ძალიან თან ახლა ისეთი ცუდი პერიოდი დაემთხვა კოვიდი. ძალიან ხო. კოვიდ სიტუაცია. ო ყველა ანებებს და ჩვენ ხო არ დავიწყებთ ახლა. ისე ხო საინტერესო იქნება ყველა სეზარება უკვე სიმღერა. თვლიან რომ რა აზრი აქვს და ჯოგი ხო თქვენ დაიწყოთ. მოდი ყველა ანებებს ჩვენ დავიწყოთ. არა, არავინ არ ანებებს. ეგრე გვეჩვენება. გენატრება 90-იან წლები და ის პოპულარული. მენატრება რა იცი, ის სიყვარული და ის სიტყვა. მაშინ სხვა იყო. აი ერთადერთი ეგ, მე ჩემი მეგობარი, მაშინ ტელეფონი არ მქონდა, მაგრამ ყველა მეგობარი ვიცოდი სად იყო. ეხა ყველას ტელეფონი აქვს, მაგრამ სად არიან კაც ჩვილბა არის ის. ერთი აი ყველაზე ხარ. ძალიან აი რა ვიცი, ძალიან სიტყვა იყო მაშინ და. კი, ალბათ ამბობენ რომ მაშინ სხვა ურთიერთობები იყო, მე ცოტა ისე პატარა ვიყავი მაგ დროს, მაგრამ რატომაც ამბობენ რომ სიყვარული ძალიან ჩამოვიდა, არ ვიცი. მინუსებშია გადასული. და მაშინ კიდე იყო. და ეხლა ვინ არის ინიციატორი იმისა რომ კლავ შეიკრიბა თქვენი ჯგუფი? აი ინიციატორს ესე უფრო ამბავს ვიტყვი ესე ვიდრე კონკრეტულ რაღაცა ინიციატორს. გრემში ყარლის მუნიციპალიტეტში არის ასეთი ორგანიზაცია საქველმოქმედო კავშირი თემი. სადაც ცხოვრობენ, მუშაობენ ესე იგი შესაძლებლობა შეზღუდული ადამიანები ასევე სოციალურად დაუცველი სხვადასხვა სოციალურად დაუცველი ტიპის ასე ვთქვათ ადამიანები 1999 წლიდან მოქმედებს ეს ორგანიზაცია ბატონი მერაბი კოკოჩაშვილის ფილმიც კი არსებობს მაგაცზე ნუცა სკოლა თუ გახსოვთ კი ანუ ეს ხალხი რეალურად არსებობს მუშაობს შრომობს საკმაოდ დიდი შედეგებით დადეს იმ თვალსაზრისით რომ საქართველოში წლების განმავლობაში ეს თემა მივიწყებული იყო, ტაბუდადებული იყო, ზოგადად იცით ალბათ, რომ აი ეხლა და ეხლა წამოვიდა, ეხლა შემოპირებს რომ ეძახიან, ცოტა ისეთ უხეში აბრევიატურა, მაგრამ ნუ ეგრეა რა. ხო და ამ ორგანიზაციამ შეძლო ის, რომ თავშესაფარიც უკვე აღარ ქვია, სახლი გახდა ადამიანები, სადაც
ეწევიან სოფლის მეურნეობას, სხვადასხვის ბიომეურნეობას, ანუ ეკოლოგიურად სუფთა მეურნეობა აქვთ, მევენახეობა არაჩვეულებრივი მეღვინეობა, მედლებიც კი აიღეს ექსპო ჯორჯიაზე, ჩვენ ცნობილ საერთაშორისო ღვინის ფესტივალზე. დამხმარე მეურნეობები აქვთ, სათფური, თქვათ იქ მემაღეობას ეწევიან, მეფრინველეობას. ანუ ეს ადამიანები, მე მახსოვს, ძალიან პატარა ბავშვები, ეხლა უკვე თასავით ბიჭები და გოგოები არიან, მაგრამ ისინი ცხოვრობენ იქ, ბევრ მანახა თავისი გზა იქ. ზოგი გერმანიაში სწავლობს ეხლა, ზოგი ირლანდიაში არის. ეხლა ეს ძალიან შორს აგვიყვას, რამ ორგანიზაციის წყალობით მოკლედ. ჩვენ მაგათ ეძღვნათ ეს სიმღერა საშუალება მოგვეცა, მიგვიყო მონაწილეობა სარეკლამო, თქვათ, ესე თქვათ რა, კომპანიაც არ აქვია, რაღაცა პროექტი გამოვიდა ესეთი რა. მაგრამ ჩვენ მივიღეთ მონაწილეობა აბსოლუტურად უანგაროდ, სიმღერა დაიწერა კონკრეტულად ამ თემისთვის. და ვისურვეთ ამ სიმღერით, რომ გაგრძელდეს ასეთი ორგანიზაციების კონკრეტულად თემის გზაც გაგრძელდეს და თან სიმღერას ყია გზას. ხა ჩვენ ესე გამოვიდა, რომ რაღაც ახალი ამითი დავიწყეთ რა. კეთილი საქმე, კეთილი საქმე. იმდენად კეთილი საქმე, რომ ფიქრობ უნდა გაგრძელდეს თქვენი მოღვაწეობა ამ სფეროში, ანუ დაბრუნება მოხდეს. და რომ სტუდიაში დამზადდა ეს სიმღერა, რომელსაც დღეს დავაპრემიერებ. ეს სტუდია ფაქტიურად შეგვიძლია ჩიბო სტუდიას კი დავარქვათ. ჩიბო ჩვენი არჩილ ბურჯულაძის. მოვიკითხოთ ჩვენი ერთ არის მეშობით. ჩიბო კანს დაროა ახიდან. ჩიბო გვაკეთ არანჟირება ფაქტიურად, რასაც მოისმით. და ხო, ესე შეიძლება ითქვას რა. ანუ მის სტუდიაში დამზადდა მუსიკა ეკუთვნის. ну музыка идея რაღაც ნაწილი მე მეკუთვნის მაგრამ ანუ ერთობლივია ყველაფერი ხო მუსიკა ტექსტი გავაკეთეთ კი ეს გაიხანს ვასალაშინებდით და მე მომს დარჩა ესეთი ხო ანუ ფაქტორი შეგდეათ რომ ისე გააგზავნოთ აქტიურად ჩაწერა სიმღერების სიმღერებით დევს ახალი და ახალი იდეებით აი ძველ სიმღერებს რაც შეხება ჩვენ რამოდენიმე სიმღერა შევეხეთ ახლა დააპირებ თუ რა ახლებური ვერსია დღეს რატომღაც აი ასე ვთქვათ ტენდენცია ეგეთი რომ ძირითადად ძველი სიმღერების კი ბატონო რიმეიქები მზადდება და თქვენ შემთხვევაში თუ აპირებთ საომალოდ თქვათ ახლებური ვერსიები ნაცნობი სიმღერების თუ გაქვთ ახალი სიმღერები და მხოლოდ და შორის გვაქვს რამოდენიმე რიმეიქები ხო გასვიანთან გავაკეთეთ ჩირილას ისურს ხელს ხო აი ხო ვიცახეთ რომ არის ისეთი სიმღერები რომ აი მართლა ჩვენი ბრალიც არის ანუ მასალა არის ხო არმომიტანია რაღაცას ველოდებოდით და რას ველოდებოდით არა კოვიც კოვიც ველოდებოდი თქვენ ხო მე მგონი წავიდა უკვე არა წასული ალბათ წავა 2021 წელს ხო იმედი გვაქვს მაგრამ ის რომ მოდის მეორე რაღაცა მეორეს აღარ შეუშინდებით კოვიდიდან გამომდინარე ხო რა 90-იანები გადავიტანით და ამასაც გადავიტანთ ხარ ამერ კარგი და ეხლა მიულოცეთ თქვენს გუშემოთ კივრებს და ნებული ვარ ბევრი ადამიანი გვისმის ისეთი ვისაც უყურს თქვენი სიმღერები, ვისაც გაახსენდა ბნელი 90-იანი წლები. ყველას ამდენს უოცავთ, გიოცავთ ყველას, ვინ ჩვენ გვისმენთ, აქედან ყველას მოკითხები. ვისაც ვახსოვართ, ვისაც ვახსოვართ. ნამდვილად დიდი მხარდაჭერა ქონდა და ეგ არასოდეს არ დაგვავიწყდება ჩვენ, იმიტომ რომ მაგითი ცხოვრობს, ზოგადად მუსიკოსია თუ ზოგადად ჩემოქმედია. როცა ხედავს იქიდანაც დღესაც რო ხვდებიან, გეხვეწებით რაღაცა, გეხვეწებით ახალი მოგვასმენინეთ, გეხვეწებით ახალი მოგვასმენინეთ. ბედნიერი ახალი წელი უსურვებთ. ვეცდებით მოგასმენინოთ ახალი. ანუ Facebook-ზე გეხმიანებათ ხომ ხალხი, თქვენი გულშემატკივრები და მსმენელები. ნაკლებად ახლა გვაქვს. ცერტა. აი ყველასთან არც აგვაქვს, აი როგორ არის, ცი ვარეტებიან. შეზღუდვები აქვს Facebook-საც და ყველაფერს. გასაგებია, მე ძალიან მიხარია ის, რომ დღეს ჩემი გადაცემის სტუმრები იყავით და გამიხარდება თუ კი ჯგუფი ფლეში დაბრუნდება განახლებული პროგრამით, ახალი პროგრამით და რას თვარი იმდენად კეთილი სიმღერით გვესტუმრეთ, კეთილი საქმით, რომ ფიქრობ, რომ მადლობა, მეც კეთილ ახალ წელს გისურვებთ, ბევრ საინტერესო პროექტს, რომლითაც ესტუმრებით ჩვენ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არ დაიდარდოს და ფლეში და სიმღერა გზას. მოისმინეთ, შეაფასეთ
15 წლიანი პაუზის შემდეგ ფლეშის დაბრუნება, შეიძლება ესე ითქვას, ხო მასია. ექსკლუზივი ეკუთვნის არ დაიდარდოს, მე მოგილოცავთ დამდეგშობა ახალ წელს და ყოველივე საუკეთესოს გისურვებთ. ვიცავთ ყველას, გილოცავთ ვინც მისურვებს და ვინც არ გისურვებს. ჩვენ განცხადება დასასრულს მიუახლოვთ და ცოტა გვიან დავიწყეთ და გვიან მოვჩეთ კიდე.